Am ახალ გაზდებს, რომელსაც თქვენ ამ თვეების განმავლობაში აქტიურად ხედავთ ტელეეკრანებზე, სხვადასხვა საკრებულოებში, სხვადასხვა საჯარო სივრცეში, მიეცემათ შესაძლებლობა თავად წარმართონ და იყვნენ წარმართველები ნაციონალურ მოძრაობაში და კონკრეტული გადაწყვეტილების მიმღებები. Პოლიცაბჭოს ხდომა ნაციონალურ მოძრაობაში ახალი სახეების საკვანძო თანამდებობებზე დანიშნით დასრულდა. Პარტიის მენეჯმენტს რვა პოლიტიკოსი შეემატა. Სიახლე ლევან ხაბეიშვილმა გვამცნო. გაირკვა ისიც, რომ პოლიცაბჭოს ფორმატში ისაუბრეს მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, რეგიონულ პროგრამებსა და წინასაარჩევნო სამზადისზე. Თანამშრომლობა მიმდინარეობს სტრატეგია აღმაშენებელთან და გიორგი ვაშაძის გუნდთან შესაბამისად. Მნიშვნელოვანი არის, აქ საუბარი არ არის პარტიულ ინსტიტუციურ გაერთიანებაზე, საუბარია საერთო პლატფორმაზე. Არის ყველასათვის ღია, ჩვენ აქტიურად მოქმედებთ პოლიტიკურ უელზე, ამიტომ ნებისმიერი ფრთა თუ ნებისმიერი გუნდის წარმომადგენელს თავისუფლად შეუძლია პარტიულ საქმიანობაში მონაწილეობის მიღება. Ამისათვის მნიშვნელოვანი არის, რომ გქონდეს განცდა, რომ გვიყვარს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და არა ჩვენი თავი ერთიანი ნაციონალური მოძრაობაში. Ის განცდა არა აქვს მელიას ფლანგს, ბატონო. Კითხვა უპასუხოა. Შეძლებს თუ არა ნაციონალური მოძრაობა გუნდის შიგნით გაერთიანებას, ისევ მთავარ გამოწვევად რჩება. Დიდ გაერთიანებაზე მსჯელობა დაწყებულია, მაგრამ რა ნაწილში მოიაზრება მელიას გუნდი და მათი ჩართულობა ამ პროცესში ბუნდოვანია. ის რაც ზუსტად ვიცით, ხაბეიშვილის მენეჯმენტი მელიას კადრების პარტიიდან გარიცხვას არ გეგმავს. რიგით წევრებად ყოფილი თავმჯდომარე და მისი მხარდამჭერები ისევ რჩებიან. Პოლიცაბჭოზე დღეს მელიას ფლანგი არ იყო, რადგან ნაწილი გარიცხეს, ნაწილმა კი პროტესტის ნიშნად თავად დატოვა თანამდებობა. Გარიცხვა დღეს არ განიხილება, ეს ძალიან აქტუალური კითხვა იყო, არავის გარიცხვას არ ვაპირებთ. Ყველამ თავის საქმიანობით უნდა გააკეთოთ ის, რასაც ფიქრობს. Თუ არსებობენ ადამიანები იგივე იმ ოფისში, რომელიც თქვენ დაასახელეთ, რომლებსაც უნდათ ამ გამარჯვების პლატფორმას შემოუერთნენ და ჩვენთან ერთად იმუშაონ კოცური რეჟიმის დასამარცხებლად, ჩვენი კარი მართლაც ყველასთვის ღიაა და მივესალმებით ამ ადამიანების შემოსვლას და რეინტეგრაციას, თუ გნებავთ ასე ვთქვათ, ნაციონალურ მოძრაობაში. Ამ გამარჯვების პლატფორმაში იქნება თუ არა ხაბეიშვილის გვერდით მელიას ადგილი, არავინ იცის. Პარტიის ყოფილი თავმჯდომარე ჯერ სიჩუმეს ამჯობინებს და ამ მომრჩევალთან შეხვედრებს ნაციონალური მოძრაობის რიგითი წევრის სტატუსით განაგრძობს. Ახალი მენეჯმენტი კი, როგორც თავად უწოდებენ, გამარჯვების პლატფორმას აყალიბებს. Ამ გაერთიანებაში იქნება სტრატეგია აღმაშენებელი, მაგრამ არა ლელო, დროა და კირჩი მეტი თავისუფლება. Დამოჭირებულობა რომ შექმნა კამპანიაში, როცა 5%-იანი პარტია, 3%-იანი პარტია საუბრობს, რომ აი მე მოვალ და მე შევცვლი, დამოჭირებულობა არის ნაკლები, მაგრამ როცა დიდ კოალიციას აკეთებ, მაშინ დაპირების დამოჭირებულობა იზრდება ბევრად და საერთოდ ხმები არჩევნებში არის ნდობის პროპორციული და სად უფრო დამოჭირებელი იქნება კამპანია, როცა ყველა პარტია იძახის მე მოვდივარ და მე ვარ თუ რამდენიმე მსხვილი კოალიცია გაკეთდება და გაზრდის დამოჭირებულობას კამპანიაში. ეს არის მთავარი. Დროა და კირჩი მეტი თავისუფლება უფრო მეტად იმ ალიანსში ხედავს თავს, რომელსაც პარტნიორებს ლელოს თავაზობს. პარტია დიდი გაერთიანებისთვის ემზადება, თუმცა იქ არ ეპატიჟებიან ნაციონალურ მოძრაობასა და გახარიას პარტიას საქართველოსთვის. ლელოს პოლიტიკა არის, რომ ჩვენი კარი არის ღია კონსოლიდაციებისთვის ყველასთან. ეს მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს არ შეეხება, ეს შეეხება საზოგადოებრივ ჯგუფებს, ინდივიდუალურად აქტიურ მოქალაქეებს, ვინც იბრძვის ამ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის, ასე ვთქვათ, მიდგომა ამ საკითხის მიმართ ცნობილია. ჩვენ არ ვაპირებთ არანაირ თანამშრომლობას ნაციონალურ მოძრაობასთან. გარდა ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნებისა, ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლოთ ყველასთან, ვინც იზიარებს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენს ხედვებს, რაც შეეხება ამ ქვეყნის მომავალს. Დროას და კირჩი მეტი თავისუფლებას ლელოს ინიციატივა მოსწონს. მთავარი არგუმენტი ასეთია: ორპოლუსიანობა უნდა დაიმსხვრეს და ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების საპირწონედ ამ მომრჩევალს სხვა ალტერნატივაც უნდა ჰქონდეს. Რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, ეს არის პოლიტიკური ძალა, რომელიც კარგად ვერ ჩამოყალიბებულა ერთმანეთში, თუ რა უნდათ იმ პრინციპებზეც ვერ ჩამოყალიბნე, რასაც უნდა მიყვნენ და მათი ერთ-ერთი ლიდერი ჩვენთან არაქრისტიანეს გვეძახის შესაბამისად ამ პოლიტიკურ ძალასთან დღეს ვერ ვხედავ ჩვენ ვერანაირი გაერთიანების რესურს. იქიდან გამომდინარე, რომ მათემატიკას ვერ მხრობით და ზოგადად არ უნდა დაიკარგოს მედასავლეთების ხმები და არ უნდა წავიდეს ქართულ ოცნებასთან, ამიტომ ვფიქრობთ, რომ მათთან შეიძლება თანამშრომლობის რესურსი იყოს. მათ შორის, რა თქმა უნდა, არის ლელო, დროა და ასე შემდეგ. ერთიანობას არ აქვს ალტერნატივა და მხოლოდ ერთიანობით, ძალისხმევის გაერთიანებით არის შესაძლებელი ივანიშვილის რუსული ავტორიტარული რეჟიმის დამარცხება. ჩვენ მიგვაჩნია, რომ
სულელებისთვის აუცილებელია, რომ ნაციონალური მოძრაობის გარდა ქვეყანაში არსებობდეს მინიმუმ კიდევ ერთი ძლიერი დემოკრატიული პროდასავლური ოპოზიციური ცენტრი. Ეს ფიქრობთ, რომ არის ყველაზე უფრო მისაღები საარჩევნო ტაქტიკა. Გამოდის, რომ ტრიო სტრატეგია აღმაშენებელი დროათა კირჩიმედი თავისუფლება წინა საარჩევნოდ იშლება. Თუ გადანაწილებას გადავხედავთ, პოლიტიკური გემოვნება ამ სამ მოკავშირე პარტიას შორის არჩევნების თვალსაზრისით იყოფა. Gaharias პარტიას ალიანსი არ სურს. Ისინი 2024-ში ძალებს დამოუკიდებლად ცდიან, ისევე როგორც ევროპული საქართველო. Უკვე მე რამდენად ხდება ამ სპეკულაციების აგორება, ვინმისთან გაერთიანდება, როგორ გაერთიანდება, ვიღაცები საკუთარ თავს ცენტრად აცხადებენ. Ყველაფერი ეს და მე იმედ გაცრუებები, რომ არ შედგა ესა თუ ის გაერთიანება, ეხმარება იუანშვილის რეჟიმის პროპაგანდას. Ამის ნაცვლად ჩვენ ევროპული საქართველო თვით რომ უნდა გავაზარდოთ რაოდენობა ჩვენ გარშემო რწმენის მქონე ადამიანების და ჩვენი მხარდამჭერების. ჩვენი გუნდის პოზიცია უცვლელი არის, იცით, შექმნის დღიდან მოყოლებული. Ჩვენ არავისთან გაერთიანებას არ ვაპირებთ, განსაკუთრებით, ანუ ჩვენთვის წითელი ხაზი არის ნაცები და ანუ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. Ოცნება ოპოზიციისგან ბევრს არაფერს მოელის. Ხელისუფლება დარწმუნებულია, რომ გამარჯვების ფორმულა მათშია და რა გადანაწილებაც არ უნდა ვიხილოთ, უპირატესობა მაინც ოლიგარქის გუნდის მხარეს იქნება. Absolutorat noli ikneba am qolapris shedegi minda gitrat rom praktikulat eseni arsat arts tsasulan arts tavis droze ubrod shida dapirispirebebis tu kiklaubis shedegi qo es qolaperi sinamdulesh eseni qoltus ikne natsionaluri mozraobis dedis crash da mati momavalis iqo tskhadia saertot saerto akidan gamomdinare mat khonda tsalkeuli epizoduri rolebi matvis politikuri amotsana ari ro კედლონ რომელიმე შედარებით დიდ პოლიტიკურ პარტიას იმისთვის რომ მოიპოვონ ადგილები პარლამენტში. თორემ მოგვიანებით ისევ დაიშლებიან და ასე შემდეგ. Მაგრამ რაც ყველაზე მეტად როგორც ჩანს ეს არის мотиваცია რომელიც ამოძრავებს მაგალითად სტრატეგია აღმაშენებას. Არჩევნებამდე ერთი წელია, თუმცა ოპოზიციამ სამზადისი უკვე დაიწყო. Მიზეზი ობიექტურია. პოლიტიკოსები იმოცნებას უპირისპირდებიან, რომელიც არჩევნებს არა ელექტორალური რესურსით, არამედ დაშინებით, ტერორით, მოსყიდვითა და ძალადობით იგებს.